როგორ ხარ? ჩემო ლამაზებოდო ძვირფასებო. კარგად ვარ, კარგად. დღეს უკეთესად. თქვენ როგორ ხართ? დროს ოფის თემებს მიხედოთ, თორე საზრობები მიდის მის მიმართ. ჩემი ლამაზი თათული მიყვარხარ ძალიან. თაია სთორი რომ გედო, ვის უნდა გააწერია? მე და დედა ჩემს გვინდა გთხოვა. ანასტასია, მომწერე პირადში და ჩაგწერ. ძალიან ლამაზი ხარო, მადლობა. მადლობა, მადლობა. ხახო, რატომ მეკითხებით ანასთან როგორი ურთიერთობა მაქვს? ხო, ხედავთ როგორი ურთიერთობაც მაქვს. დაგირეკავს სიყვარულო. ანუ კი, დაგირეკავთ აუცილებლად. კარგი, ნახავ ანასტასია და ჩაგწერთ. მაგრამ სურსლოვანი უნდა იყო, ხო იცით, 18 წელს ზემოთ. ყველაზე საყვარელი ხარო. ძალიან დიდი მადლობა. შენი გულშემატკივარი უყავი პროექტის დაწყების დღიდან, მაგრამ შენი ზურისთან საქციელის მერე ჩემი ხმა დაკარგე. ნანა, ჩემო ძვირფასო, ეს არის თქვენი, მხოლოდ თქვენ არ დაგადანაშაულოთ, ზოგადად ვიტყვი რა, ეს არის თქვენი ქალების პრობლემა. მაშინ, როდესაც ხმა დაყენებულ და თმა გადავარცხნილ ბიჭს ხედავთ, უმრავლესობა რაღაც ნაწილი მაინც საერთოდ გეკარგებათ აზრი, რაზე არის საერთოდ კონფლიქტი, რა ხდება, რისი გარჩევა მიდის და რაღაცნაირად ექცევით ამ თმა გადავარცხნილი და ხმა დაყენებული ბიჭების ხიბლის ქვეშ, ესე რომ ვთქვათ, პირდაპირ, ესე გეტყვით ხისტად, იმიტომ რომ რაღაცნაირად წარმოუდგენელია ჩემთვის, როგორ შეგიძლიათ საერთოდ ამ თემებზე დადგეთ და გამართლოთ ადამიანი, რომელსაც ვედავები მე პირადად ისეთ რაღაცას, რაშიც შედავებოდა ნებისმიერი, არ ვიცი, მამაკაცი. არ ვიცი, ადექთე ხა თქვენ და თქვენი ოჯახის წევრ მამაკაცებს კითხეთ და მოუყევით ამბავი, რა იყო, როგორ იყო და თუ რომელიმე ზურის გამართლებს, მაშინ მე ბოდიშს მოვიხდი, როცა მე ამ თემებზე ზურისთან საუბარი მომიწია და ამ თემების გარჩევა მომიწია, მე აუცილებლად მე გაზრდილი ვარ მამის ბიძების, ბიძაშვილების, მეგობარი ბიჭები მყავს ძალიან ბევრი და აბსოლუტურად ავდექი და მართლა ვიფიქრე, რომ იქნებ მე ვწდები ამაში და აი ძალიან ბევრ ადამიანს ჩავუშალე თემა და მოუყევი, რომ ეს ესე და ესეა და ბიჭებო, იქნებ მე ვწდები ამაში. აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვისთან ერთადაც კი ეს თემა ვიკითხე და გავარჩიე, ყველა ადამიანი დამეთანხმა იმაში, რასაც მე ვამბობ და ვაჟღერებ. ეს არ ყოფილა მხოლოდ ჩემი ნათესავები და ჩემი მეგობრები, იმიტომ რომ რაღაცნაირად მიკერძოებული არ ყოფილიყვნენ. უცხო ადამიანებსაც შევეკითხე აზრი ამ თემებთან დაკავშირებით და აბსოლუტურად ყველამ დამეთანხმა. ეხლა რაც შეეხება ამას, სანამ ჩვენ ქალები არ ვისწავლით ერთმანეთის ფასს, სანამ ჩვენ ქალები არ ვისწავლით ერთმანეთის მოსმენას, სანამ ჩვენ ქალები არ ვისწავლით ერთმანეთის დაცვას, მანამდე იცოდეთ, რომ ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება და სწორედ თმა გადავარცხნილი და ხმა დაყენებული ბიჭების მსხვერპლი იქნება უამრავი ქალი, მათი ხიბლის მსხვერპლი. ამიტომაც გირჩევთ, მოისმინოთ, გაიაზროთ და შემდეგ გამოიტანოთ დასკვნები. ჩემი დიდი სურვილი იქნება. ეხლა რა ხდება, რაც შეეხება ამ თემას კონკრეტულად. მოდი ჩავშალოთ ახლა თქვენთან ერთად. მე არ მინდოდა ახლა ამ თემებზე საუბარი, უბრალოდ რაღაც დამიწერეთ და რაღაც იმას ამბობ, რომ შენ ჩემი გულშემატკივარი იყავი და იმის გამო, რომ მე ჩემ სამართლიანობას ხაზი გაუსვი და იმის გამო, რომ მე რაღაცა ვერ გავიგე და ამის გამო შენ ადექი და ჩემი გულშემატკივრების არმია დატოვე, ეს არის ძალიან სასაცილო. ახლა თემა დავიწყოთ თავიდან და ჩავშალოთ
საერთოდ სურის ამბავი. მე დავიბადე და გავიზარდე ქალაქ ქუთაისში. ჩემი დამოკიდებულებები საერთოდ რატომ აქ ქალს და კაცს შორის უნდა იყოს სხვანაირი? ანუ მე რა ჩემთვის კაცი როგორი უნდა იყოს და ისევე როგორც თქვენთვის ალბათ სავარაუდოდ მოდის პირველ რიგში მამისგან. ჩემი მამა როგორიც იყო და როგორი დამოკიდებულებაც ჰქონდა ქალების, ცოლის, შვილების, ნათესავი ქალების მიმართ, ჩემთვის ეს ფასეულობა დგას, ესე უნდა იქცეოდეს, ეს ღირებულებებია ჩემში ჩაბეჭდილი. ეხა რაც შეეხება გავაგრძელოთ საკითხს. ჩხუბი ფართიზე რომ მოხდა, ფართიზე თქვენ ნახეთ, ანუ კიდე ნაწილი ფართიზე ისეთი ჩხუბი იყო ხალხო, რომ ანუ კუთხეში ჩავიკე, ჩავიკუნცხე, ასე რომ მე თავში რაღაც არ მომხდეს, თქო, ჩავიმუხლე, ისეთი ჩხუბი იყო, ისეთი დედის გინება და ისეთი აყალმაყალი იყო, რომ ვერც კი წარმოგიდგენიათ. მე ეს ყველაფერი ვუყურე ჩემი თვალით. არ გასულა ნახევარი საათი და ზუსტად ნახევარ საათში, როცა უკვე ფართი დაიშალა, გავხედე და ბზიკოს და ზურის ხედავ გვერდი-გვერდ დამსკდარს, უცვლიან ლიჩკას და ბოდიში მიკროფონზე ბატარეას. ეს რომ მე შევხედე, მე ძალიან გამიკვირდა. ჩემთვის არ ვიცი, ბევრი მინახია, ბევრ ჩხუბს წავწყდომი ვარ, ყველაფერი მინახია, მაგრამ აი ეს ნახევარსაათში ადამიანებმა ერთმანეთს აგინონ და მერე ისხდნენ იქ და ვითომ არაფერი გამიკვირდა ძანა იმ წუთში თქვი და აღნიშნე ეს, რომ მეთქი თქვენ ეხა ეს ჩხუბი შეიძლება ანუ ხوار გაითამაშეთ სცენარო ძური დაბრუნებულიყო. გარეთ ხوار იცნობდით ერთმანეთს ან რაიმე მსგავსი, იმიტომ რომ ჩემთვის მართლა გასაკვირი იყო როგორც ადამიანისთვის. მე ეხა გრძელდება ესეთი რაღაცა. Ну, кай, ეხა და ანუ არ ვიცნობდით თო, არ ვიცნობთ ერთმანეთს, არც დადგმული. Ну, кай, ჯერა. მე მეორე დღეს პარასკევ დღეს ჩვენ ვიყავით მეჩხანთესთან დაპატიჟებული მონაწილეების სახლში. მე როგორც გავიგე, ზური იქ მივიდა თავის მეგობრებთან ერთად, ხალხო, მივიდა თავის მეგობრებთან ერთად ბზიკოსთან სალაპარაკოთ. ჯერასერთი პირველ რიგში ავიღოთ ის ფაქტი, რომ როცა ადამიანი მამაკაცი პატიჟებს თავის სახლში და გიშლის სუფრას და უნდა პატივის ცემა შენი და შენ მიყავს შენი ექვსი ძმაკაცი თუ შვიდი თუ ხუთი, რა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ბზიკოსთან რაღაცა კონფლიქტი გაარჩიო. ესეც ძალიან ცუდი საქციელია, როცა ოჯახში მიდიხარ სტუმრად და ხას უსმევ იმას, რომ შენ ოჯახის პატივისცემა იცი, ესეც საკმაოდ ცუდი საქციელია, როცა მიდიხარ დამქაშებთან ერთად. მე გავაგრძელებ ხა ამაზე საუბარს. მე მამაკაცებმა იქ ისაუბრეს, მე როგორც ვიცი, ხელი ჩამოართვეს ერთმანეთს, შერიგდნენ, მორიგდნენ, გაარკვიეს ყველაფერი და თქვეს, რომ ბზიკომ თქვა, რომ მეო არ შემიგინებიაო, ზური დაეთანხმა, კაიო, ჩამოართვეს ხელი ერთმანეთს. მოდის ბიჭი ლაივზე და ბიჭი აშღრებს ლაივზე, რომ მე უნდა ნახო კადრები, იმიტომ რომ არ ვიცი დაზუსტებით ამ ბიჭმა შემაგინა თუ არა. შენ თუ დაზუსტებით არ იცი შეგაგინეს თუ არა, მაშინ რატო დგები წინა ღამეს, რატო ართმევ ადამიანს ხელს, რატო მღერი ცეკვა და მერე დგები, მოდი ხარ ლაივზე და ამბობ, არ ვიცი მე ამ ბიჭმა შემაგინა თუ არა. დავამატოთ ის, რომ წინა ღამეს ბიჭებს ხელი ჩამოართვა, შერიგდნენ, კაიო, მოვრიგდითო, არაფერი პრობლემა აღარაა და მოდით საერთოდ დავამბობთ, რომ მე ეჭვი მეყარება. შე თუ ეჭვი გეპარება, გეკითხებით ახლა, მე ხო ქალი ვარ. მე რომ ეჭვი მეპარებოდეს, ვინმე დედა შემაგინა. ანუ მე იქ სულ სხვანაირად მოვიქცევი. რა ის კადრები ვნახო და რა რას ნიშნავს, ანუ მამაკაცი მამაკაც ხელს ართმევს და მე რატო უნდა აღარ ეჭვი მეპარება? რას ნიშნავს ეჭვი გეპარება? მე კარგი, ამას ხო აკეთებ შენ? შეოჯახა შენებულო, შეგეშალა მანდ, ძალიან დიდი შეგეშალა, თუ შენ ადამიანს ურიგდები და ხელს ართმევ, მოდი ჩამოართვი ხელი, შეურიგდი და გააგრძელე. ჩვეულებრივად ადეკვატური მოღვაწეობა იმ პრაიმჰაუსში, თუ სადაც ხარ ამ შობაკ ცხოვრებაში ავიღოთ. თუ შენ ამაში ეჭვიგებარება, მაშინ ის გაარკვიერაშიც ეჭვიგებარება და მერე შეთანხმდა ჩამოართვი ხელი ამ ადამიანებს. მე ჩანთეს, რომ დგება ხალხი და ამტყუნებს რაღაც საზოგადოების ნაწილი, რომ მე ჩანთეს
ხმას არიღებს, ბზიკო ხმას არიღებს, იმიტომ არიღებს მეჩანთე და ბზიკო ხმას, რომ პატივს ცემენ იმ ყველაფერს, რაც მეჩანთის ოჯახში მოხდა. პატივს ცემენ იმას, რომ ადამიანებმა ხელი ჩამოართვეს ერთმანეთს და კიდე არ უშლიან ამ თემას. საერთოდ მეჩანთეს ერთი სიტყვა არ უთქვა იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ზური თავის სამეგობროსთან ერთად მივიდა იმას მეჩანთის სახლში. ეს ადამიანებს საერთოდ არ გაუსვეთ, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ამ თემაში არ ჩავიდნენ, იმიტომ რომ ზური აბსოლუტურად დამნაშავე ამ საკითხებში და დგება და ქალებს გურჩევს საქმეს. ხო და მე ესე გეტყვით, ჩემო ზურფასებო და კარგებო. თუ რაღაცაში ჩემი დახმარება ვინმეს დაჭირდება, მე აუცილებლად დავეხმარები. რაღაცები მინახავს ცხოვრებაში, გამომივლია და აქედან გამომდინარე და გამომდინარე, თუ ვინმე რჩევას შემეკითხება, აუცილებლად მივცემ ამ რჩევას, უბრალოდ გეტყვით ესეთ რაღაცას, რომ როცა უსმენთ ამბავს, აუცილებლად გაითვალისწინეთ და გაიაზრეთ, მოგვისმინეთ და მეორე გამოიტანეთ დასკვნები რა. ძალიან გთხოვთ, გეხვეწებით, ჩვენ მანამდე ქალებს არ გვეშველება, სანამ ერთმანეთის მოსმენას არ დავიწყებთ და სანამ მოვექცევით მართლად მაგავარ დავარცხეთ და თმა დაყენებული ბიჭების მარწუხის ქვეშ. თვალი გავახილოთ, გავიაზროთ რა არის, გავშევხედოთ როგორ არის და იმის მიხედვით ვისაუბროთ და ვიმოქმედოთ. მე არანაირი პრობლემა არ მაქვს არავისთან, არანაირი სურვილი არ მაქვს იმისი, რომ ვინმესთან კონფლიქტში ვიყო. უბრალოდ არსებობს ჩემი სამართლიანობა და როცა რაღაცა ხდება უსამართლობა და რაზეც თვალის დახუჭვა არ შეიძლება, მე თვალს ვერ დახუჭ. არავის გაშავების მცდელობა არ მაქვს, ვერავინ ვერავის ვერ გაშავებს. კიდევ ერთხელ გეტყვით, მე რომ აქ პროექტში შევედი, მაგით დაწყების დღიდან ძალიან ბევრი შეცდომა მაქვს დანაშვები, ოღონც მართლა. მე როცა ჩემი შეცდომები დაუშვი, ჩემი და ანას კონფლიქტების დროს ბევრი გადაცდომა მქონდა. მე ადამიანი ვარ, ჩემი შეცდომებით ყოველთვის გამოვსუვარ და მე მითქვამს, კი, მე შემეშალა, მე ვერავინ ვერ გამაშავებს. მე თუ ცუდი კომენტარი წამომივა და ცუდი რეიტინგი წამომივა, ეს არის ჩემი ბრალი. ეს ჩვენ ადამიანებს გვაშავებს ჩვენი ქმედებები. მე ვერ გავაშავებ ვერავის, თავისი საქციელები აშავებს ყველას. შენ როცა რაღაცა შეცდომა მოგდის, პასუხისმგებელი უნდა იყოს შენ შეცდომაზე. შენ მოდი და მითხარი, რომ კი, არ უნდა მეთქვა ლაივს ეს მე მართალი ხარ, მაგრამ არა, ეგო, ადამიანის ეგო არის მან ძალიან მაღალ თამასაზე და როცა ეგო გაქვს და გაწუება რაღაცას, რომ აი შენ ხარ და რაც ხარ, მაგ დროს აი გამორიცხულია, რომ ბოდიში მოიხადო. მე ძალიან ბევრჯერ კიდევ გიმეორებთ, ჩემ შეცდომებზე ყოველთვის მომიხდია ბოდიში და გამიგრძელებია, გამიაზრებია, რომ ეს არ არის და ეს არის. ხო და აქედან გამომდინარე, ჩემო ლამაზებო და ჩემო ძვირფასებო, მე კი ბევრი შეცდომა დაუშვი, ბევრ შეცდომას დაუშვებ, მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხში, ამ კონკრეტულ სიტუაციაში მე შეცდომით დავუშვი, ჩემი თავისთვის დავუშვი, ჩემ თავთან დავუშვი პირველ რიგში შეცდომა და ამ შეცდომით სხვისთვის ზიანი და ზარალი არ მიმიყენებია. და თქვენ თუ ფიქრობთ, რომ მე შევუფუთე ეს თემა, მე ვაგინებინებ აქ ბიჭებს ერთმანეთზე, მე ჩამოვართმევინე ხელი, მე დავაჯინე ზური ლაივზე და ვათქმევინე, რომ ეჭვი აქვს, მე დავაჯინე გადაცემაში და ვათქმევინე, რომ მეცადე სპორტული ინტერესი მაქვს, დედა შემაგინეს თუ არაო, მე ვათქმევინე ეს და მე გამოვიყვანე ის, რაც არის რეალურად. თქვენ მალადეს, მაშინ ოკეი, მე ვაშავებ, მაგრამ ეს რეალურად ესე არ არის. თავისი ქმედებები აშავებს ადამიანებს. ეს არის ძალიან როგორი რაღაცა, დაუწერელი რაღაცა. გოგო, შენ არ ყვიროდი მაშავებენ რებს ბოდიალობ? ა მარიამ, ჩემო ძვირფასო, როცა ადამიანები რაღაცას გიგონებენ, მოგონება რაც ხდება, როცა რაღაცას ისტორიას შეგითხსავენ და მოყვებიან ისეთ ამ რაც ისე არ არის, მაშინ
როცა მე ადამიანს უსმენ თავის ნასაუბრებზე, თავის კმედებებზე, ხას ეს გაშავება არ არის. ზური საქმეა, რას მოითხოვს და შეეშვით. ვახ, არა, ჩემო ზურფას ესე არ ხდება. ვისი საქმე რა საქმე არა, ჩვენ ერთ სახლში ვცხოვრობთ. როცა იქ რაღაცა ხდება, ანუ ჩვენ ვართ ანუ მონაწილეები პროექტის და ესე არ არის, ჩემო ზურფას ეს შენ რო თვალი დახუჭო ვიღაცების ქმედებებზე, ესე არ მოსულა. გარეთ რო ვიყოს ერთ არ მექნებოდა კონტაქტი ადამიანებთან, რომლებიც წარმომწოს და ჩვენ გინდა არ გინდა კონტაქტი გვაქვს. ადამიანები, რომლებიც ჩემთვის მიუღებელ რაღაცებს აკეთებენ, მე იმ ადამიანებთან კონტაქტში აღარა ვარ საერთოდ და მივდივარ და ჩემ გზაზე მივდივარ, მაგრამ შენ როცა დგები და პროექტის მონაწილე ხარ, მაშინ გიწევს ხაზგასმა რაღაცებზე. ხო და აქედან გამომდინარე, ხო, ახლა რაც შეეხება პატარა კაცის თემას, გადაცემაში სრულად ვერ ჩასვეს მაგ ნაწილი, როგორც ჩანს და მე ჩაგიშლეთ, ახლა მან რა მოხდა. როცა ზური და ანა საუბრობდნენ ერთმანეთში, მაშინ როდესაც ეს ამბავი ირჩევა და მიდის ამ ამბების გარჩევა, როცა შენ შეგიძლია მარტივად თქვა, მე როცა რაღაცაში დამნაშავე ყოფილვარ, მე ამდგარ ვარ და ამ ჩემს დანაშაულზე მომიხდია ბოდიში და გამიგრძელებე ცხოვრება. მას როდესაც შენ დანაშაულებს ხალხს უსმავენ და შენ ამ დროს დგები და სხვების კონფლიქტებს განიხილავ, იცი რა არის კახაბერის და შენი კონფლიქტი, რატო შერიგდე? ჩვენ პრობლემა იმაზე კი არა გვაქვს, ვინ ვისთან შერიგდა. მე მაქვს პრობლემა იმაზე, რომ თუ ადამიანი კაცები ხელს ერთმანეთს ჩამოართმენ, რიგდებიან, ისინი მეორე დღეს არ ჯდებიან ლაივებში და არ ამბობენ, რომ ეჭვი აქვთ, დედა შეაგინეს თუ არა. მარტივი მოცემულობაა ძალიან და შენ ამის გადასაფარად რომ დგები და არჩევ საქმეებს, სხვების კონფლიქტებს, რომ მე კიდე ამ ადამიანებს თავიდან წამოუწიო ეს თემა და ამ ადამიანებს კიდე თავიდან აჩხუბო და კიდე თავიდან რაღაცები გაუკეთო, არ მოსულა ეს. მე პატარა ბავშვი არ ვარ და კარგად ხვდები რა როგორ ხდება. შუა საუბრის დროს რაცა ირჩეოდა ეგ თემა და თქვენ არ გეგონათ რომ ეგ თემა, კარგი, ოკეია, ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ ლაივიდან, როგორც კი მივადეთ სახლში, მაშინ თქვენი ზური რატო იყო სამი დღე ჩუმად, სანამ ლაიქ დისლაიკი არ იქნებოდა, რატო იცეკვა ანასთან ერთად ვალსი, მაშინ როცა ვიკის და ბიჭებს დეითი ქონდათ გვერდზე ოთახში, აკეთო ოთახში ზური და ზური ანასთან ვალს ცეკვავდა, თუ ზური ანაზე გაბრაზებული იყო, თუ ანა ფსკერი იყო, თუ ანა აღარ იყო კარგი ადამიანი, თუ ანა ესეთი ცუდი იყო, რატო ცეკვა და ჩემო ლამაზებო და ძვირფასებო ვალს ანასთან, მაშინ როდესაც უკვე ეს ამბები გარჩეული იყო და ელოდებოდა ლაიქ დისლაიქის დღეს. აქედან გამომდინარე, ცოტა რაღაცებს დაუკვირდით, ქრონოლოგიას მიყავით და ნუ გაბნევთ მართლა ეს რაღაც თმეო გადავარცხნილი ხმა დაყენებული ტიპები, თვალი გაახილეთ და საკუთარი თავების ფასი ისწავლეთ, სანამ ჩვენ ქალები არ დავიწყებთ ერთმანეთის მოსმენას, მანამდე არაფერი არ იქნება კარგად. ასე რომ დაარჩენი თქვენიცით. ეხლა რა შეიძლება მაგ თემას, თუ ზური ესეთი არასწორი იყო, ოკეი, ჩავშავოთ მაგ თემა. ანა ზურის ქმედებას გაუსვა ხაზი, რომ უთხრა, რომ ეს და ესე იყო, შენ ეს შეგეშალა. პირველი მე ვუთხარ სხვათა შორის ეგ თემა და მე ანამ ჩაშალა, მე შენ ეს შეგეშალა, ეს ესე და ისე იყო. მან ჩვეულებრივი დიალოგი შედგა და არაფერი, გავაგრძელა ჩვეულებრივად ურთიერთობები. ხო და ამის შემდეგ ჩვეულებრივი ურთიერთობების გაგრძელება ების შემდეგ, ლაიქ დისლაიქის ცერემონიის დასრულების შემდეგ ისევ წამოიწია ეს თემა, იმიტომ რომ სავარაუდოდ ცვლიელოდებოდა ლაიქ დისლაიქის დღეს და ალბათ არ უნდა დისლაიქებს დაწერა თუ რა იყო, არ ვიცი და ცდილობდა კონფლიქტში არ შესულიყო, სავარაუდოდ, არ ვიცი. ხო და გადაცემაში არ უჩვენებია ზურის და ანას ცეკვაო. ხო, გადაცემაში შეიძლება ვერ აჩვენოს ზურის და ანას ცეკვა, იმიტომ რომ თქვენ გადაცემა არის საათნახევრიანი და ჩვენ ვართ იქ 24 საათი და ფიზიკურად ყველაფერს ვერ ჩაატევენ საათნახევარში. ბაგირა, მიყურებ ჩემო ციყვარულო.
ხო, მოკლედ, ლაივისთვის ვემზადები. შენი დანაშაურად ყოფების მერე ლაიქ და სიყვარული. ხო, რაც შეხება ჩემი დანას ურთიერთობას, ახლა ეს ზურის გულშემატკივრების წამოწეული თემაა და ზურის წამოწეული თემა. ესე იგი, რა ხდება? რასაც მე ანაზე ვფიქრობდი და რასაც მე ანას ვიდავებოდი, ის ჩემთვის ზუსტად იგივეგანერად არის და ის ჩემთვის არის სიმართლე. რაც ანა მიპასუხა, რაზეც ანა მიდავებოდა, რაზეც ანას ჩემთან კონფლიქტი ქონდა, ანასთვის ის არის იგივენაირად ისე. ეს ჩვენი აზრები არ შეცვლილა. უბრალოდ ავდექით და ვთქვით, რომ ჩვენ აღარ უნდა გავაგრძელოთ კონფლიქტი, იმიტომ რომ ეს აზრი ჩვენ ახალურ გამომაში არ შეიცვალა. მიხვდით რა ხდება? ორი ადამიანი ჩხუბობთ რაღაცაზე, სიტყვაზე ავიღოთ, მე ვამბობ ეს არის წითელი, ანა ამბობს ეს არის ლურჯი. ამაზე თვენახევარი დავთ, მაგრამ ვერ მიდიოთ კონსენსუსამდე. ჩემთვის წითელია, ანასთვის ლურჯია. გადაწყვიტეთ, რომ ამაზე აღარ ვიჩხუბოთ, გადავდოთ, მოდი ეს თემა გვერდით და როგორც არ ცხოვრობთ პროექტში და როგორც არ მაცხოვრებლები ანარჩენი სხვები, შევწყვიტოთ ერთმანეთთან კონფლიქტი. ეს იყო და ეს უბრალოდ მარტივი მოცემულობა. ქალოთი ნუ მომართა ფეიკი აკაუნთით თან. Ну, он мартав калти. Чеми азрит ვინ გახდება ხმის ლიდერი? სურასთან არ ხარ? აი, ძალიან მართლა მეცინება დედას გაფცავით. ჩემთვის მართლა სასაცილო არა, აი როდემდე, აი როდემდე იქნება ქართული საზოგადოება და ჩვენ ქართველი ქალები თმა გადავარცხნილი და დაყენებული ბიჭების, ხმა დაყენებული ბიჭების მსხვერპლი ვერ ხვდები. აი, მართლა ვერ ვიკებ. ძალიან გული მწყდება ამაზე მართლა. ძალიან გული მტკივა. რომ ხედავ ამ ყველაფერს და რო გიყურებთ ხო, აი მართლა გული მტკივა, იმიტომ რომ მე ზოგადად მართლი გულით დასულით მინდა, რომ ყველა ქალი იყოს ბედნიერი შემდგარი და ყველა ქალი გქონდეს რაღაცანაირად ქალური ბედნიერება და სანამ სიმართლეს თვალს არ გაუსწორებთ და დაგაბრმავებთ რაღაცა ეგეთი ტიპის ფიჭები, მანამდე არ შეიძლება ამ ქვეყანას, თორე კაი. მინდა რომ აუცილებლად პროექტში დაბრუნდეს მარტო და ჩემი აზრი იცით ამ ყველაფერთან დაკავშირებით, სავარაუდოდ და ჩემი საპორტიც აბსოლუტურად მიდის მარტოსკენ, იმიტომ რომ მან ძალიან გვერდით დამიდგა და ყველაფერში ჩემს გვერდით იყო, აქედან გამომდინარე და ვთვლი რომ მარტას ჭირდება ეს პროექტი. აქედან გამომდინარე მე მას უცხადებ სრულ სოლიდარობას. ხო, დათვნაშვილი დაკო. არა, ალერგიაზე არ არის რა, ანუ მისი სტილია და მისი ცხოვრებაა და უნდა ხმას დაიყენებს და უნდა შარვალ კოსტუმს ჩაესვას და უნდა სპორტულს. ახლა მე მაგაზე კი არა მაქვს პრობლემა, უბრალოდ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ